ემსარი ეზოშია. არ გავახებ. ეს შენუნ. ეს რა არის? ვაიმე, ლიქიორიანი შოკოლადი. და როგორ გიყვარს იცი მე და ემზარს. მე შოკოლადს ჭამ ხოლმე და ემზარი კიდე ლიქიორს ხვიპავს. კიდე რაღაც მოგიტანენ. რა? ხვალ რუსეთში მიფრინა. აი ეს ბილეთები შენთვის და ინდირასთვის ვიყიდე. მინდა რომ წამოხვიდე. არა, მე არაფერს გაძალებ, ნუნუ, დაფიქრდი და გადაწყვეტე. ეს ბილეთები აქ იყოს. იცოდე, მე აეროპორტში დაგელოდები. დაგელოდები, ნუნუ. ვაიმე, მერაბ. ვაიმე, ეს ვიღა ახლა. მოგძამდით. შემოგძამდით. მოდი აქ შენ, მოდი, შენ როდეს მითხარი რომ ვალს დაგიბრუნებო? დღეს გითხარი. ოი, შესაძოდავ, იმის ხალისიც კი არ მაქვს რომ გაგლანწყო. ელენე, ამათ ხომ მოასმენია ჩემი ლაპარაკი და კიდევ ვინმესთვის ხომ არ გითქვა ამს? ქალბატონო ნუნუ, ხო გითხარით, შემთხვევით მოხდა მეთქი, არა, ისე ყველა მიცის და მეტი ვისთვის უნდა მეთქვა. ნუნდეი და ემზარს ან მერაბს თუ ელაპარაკეთ? ემზარს ვერ ველაპარაკე, 2 დღე არ გამოფხიზლებულა და ქალბატონო ის პური სად არის, სად იმის? მანდ არის ზევით. ხომოსული მოვიდა ნახა, თვითფრინავის ბილეთები მომიტანა და ამიტომა და წავიდა. მითხრა ხვალ მიფრინავ რუსეთში და ძალიან მინდა შენ და ინდირა წამოხვიდეთო. მე არ ვიცი რა ვქნა, გოგოებო, ტვინი მაქვს არეული. ისე ქალბატონო რომ მე თუ მკითხავთ, აუცილებლად უნდა გაყვეთ მერაბს იქ რუსეთში თუ სადაც გეპატიჟებათ, ან ემზარის უნდა გაყვეთ აუცილებლად სადმე, ან ინდირას უნდა გაყვეთ სადმე, ან ვინმეს უნდა გაყვეთ რაც შეიძლება სწრაფად და შორს აქ. მე თუ მკითხავთ რა ისე. რაც შეიძლება შორს და სწრაფად. ხო, კარგი, თეკლა, კარგი, ნუ მეჩხუბებით, ყველა მე ნუ მეჩხუბებით. ხო. ქალბატონო, რას გეტყვით იცი? თქვენ თუ არ მიყვებით მერაბს ხო იქ? ის გააყოლეთ, ემზარი გააყოლეთ. აი არაყი და სმა უყვართ იქ თუ უყვართ და გავერდა რა ეგ გაყოლა და აი თელიამი. არა ეს პური სადინახავთ. მანდელს პატა რას ბოდიალობ თუ იცი? რა ვიცი ქალბატონო, ჩემებს გაძლევთ ჩემი აზრით მე მგონი, რა ვიცი. ხო და ამოირჩიე, მიწაში ჩაგდო თუ მეხი დაგეცეს. აი ამოვირჩიე მეხი. შენ ჩაგდე მიწაში, არჩევაც რომ არ იცი, დაგეცეს მეხი. თეკლა, შენ იცი, შენ გამიგე, მარტო შენ იცი როგორია უარგის ადამიანთან ცხოვრება, მაგრამ რა ვქნა რომ ჩემ ემზართ შევეჩვიე უკვე და ასე როგორ მივაგდო? ისე რაც უარგდია ეხლა. კარგი ქალბატონო, არ შეწუხდეთ მეხი დამეცეს, მეხი დამეცეს. აი მე გოგოებო მირჩიეთ რამე რა ვქნა. მე მერაბს ავირჩევდი. კი, მაგრამ ნანახი არ ყავს და როგორ? სამაგიეროდ ემზარი მყავს ნანახი გუბეში, ხის ძირში, გარაჟთან. ელენე, შენ რას ფიქრობ? მე მალე ქორწილი მექნება და ისეთი ბედნიერი ვარ რომ არაფერი არ მატარდეს. ამდენს რომ ნერვიულობ და ერთთან ბავში ხარ ისე? წადი აბა კითხე ერთი ემზარის, უნდა საერთოდ აქ რო დარჩე, აბა კითხე ერთხელ მაინც კითხე აბა. აი ეს ცოტა ვერა ის.
უთხარით წავიდეს სანამ რაღაცას ვიზავ თვითონ ვერ მოიფიქრებს და წადი თქვენ და გამოგყვებათ ესეც კარგი, ხალბატონო, ისე მე მაინც ემზარს ავირჩევდი. მე მერაბს. აჰა, რა გინდა ხალბატონო? ამას ემზარი, იმას მერაბი დარჩი მარტო ხალბატონო. აი ეს. ვიყავი ხა. ეს პული სადღაც მაინც არ მეუნები, ხო? წადი ხა თორე ეს კარტოფილი ეტაფა წამოვა თავში. მინდა წამოვიდეს, მინდა კარტოფილი თუ წამოვიდეს. წადი ხედა. გასვენებენ, არ გაგაძინებენ, არ გაჭმევენ, ან რა ჭამოსაჭმელი არა. გამარჯობათ, ბინის თაობაზე გაწუხებთ. შეიძლება დავათვალიერო? კი, რა თქმა უნდა, მოგზანდ უკაცრავად ის არ გვესროლ მაინც ის. ხუმრო. მოკლედ აი ეს არის ჩემი ბინა. ძალიან სუფთა, ნათელი, მზიანი, ეზოში ფარეხიანი. ეს და საძინებელი სად არის? საძინებელი იქით არის, მაგრამ რაღაც უნდა კითხოთ უკაცრავად ძალიან მეცნობი და თქვენი ვალი ხო არ მაგ შემთხვევით. ვერ გიხსენებთ რა. არა. და თქვენ ჩემი? არა, არც ეგ. აი რა წუწურაკი ადამიანი ვარ წარმოედგინე. ასეს ხე რა ვინმე ეს მიეცეს ფული ვინმეს და ხო დაგიბრუნებენ მე და გექნება ეს ფული საჭმელის იქნება ყველაფერი გექნება. აქეთ სამზარეულო ეს ალბათ თქვენი თემა მოგზანდი დაათვალიერეთ. მოდი გოგონა. ჩვენ საძინებელს დავათვალიერებთ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში საძინებელი, რა თქმა უნდა, აი პირდაპირ საძინებელი მივზანდი დაათვალიერეთ. სხვათა შორის ამ საძინებელს აქ ერთი არაჩვეულებრივი ფისი. საიდან გეცნობა ეს სიცილი ერთი მითხარი აბაში? ჰეინდე! ვარიმე! უყურე ესე! მე დავესწრები სინიარია, გამაგიჟებენ ეს ისევ სინიარია, უყურე აბა. ეხლა მომისმინე თქვენ შემოვდივარ და ჩაიცვით ორივე. ჩაიცვით მეთქი გეუნები ისოდი არ დამენახოთ ეს. ჩაიცვით. ჩაიცვით, ხო? ჩაიცვი, ბოლომდე ჩაიცვი რა. მოგზანდით რა არის? რა ხდება ხა ბოლო რა? უკაცრავად. მართლა ეუფ ხო რა არის? დღეს არ გამოგვივიდა. ხო. სოლოქი წავიდეთ ისევ გვინდა რომ ხირავდებოდა. აი? ხო. კარგად ზანდებოდი. მესმის თქვენი პრინციპში კარგით არ აქვს. უკაცრავად, კარგად. ნახვამდის. გამარჯობათ. აჰა, პატა. ბაკენი ხორ გაყიდებინა, ჰა? არა ლაშა ვინ მომცა მაგის ბედი, არ გამიყიდია ჯერ არა. მოდი არ დაჯექი. მოდი აი კარაქიანი პურები მაგ და მიირთი მოდი. ვა, კარაქიანი პურები, მოიცა აბაბინა არ გამიყიდიო? არ გამიყიდია ლაშა რა გჭირს ახლა. მართლა არ გამიყიდია, უბრალოდ მაგ. აბა საიდან? საიდან მაგ და ის რო არის, სტურუების ლევანიკო ხო იცი შენ? კი, ჩვენი კაცო. ხო და მაგას თურმე ძალეთ ესე გაუხვევენ იმაში რა ქვია და ჩაუდებენ ჩანთაში და აყანენ ძალით სკოლაში. ამას კიდე არ უნდა. არ უყარს ეს კარაქიანი პურები და მე მომელაპარაკე ხო ხდები რა დილაობით ხვდები ეს კარაქიანი პურებს მაძლევს და მე ვასწავლი გინებას და უცხო სიტყვებს. ეს უძდემო სიტყვებს ხდები. ოჯახმა სხვათა შორის ამ გინებას და ის უძდემო სიტყვებს მე კი არ ვიგონებ. აბა მევალეები რომ მირეკავენ ისინი მამარაგებენ ხოლმე და იმასო. აი მე რა მაგარია საქორწინო კაბა ელენე. აუ გვაჩვენე რა გვაჩვენე გთხო გვაჩვენე. გეხვეწები კაი ხო? არა. ელენე ძალიან. აუ თეკლა ხო გითხარი, არა საღამოს ყველა ერთად რო შევიკრიბებით, ჩავიცვამ და გაჩვენე. აუ ელენე. არა. კაი გთხო ელენე. სოფი, არა. ელენე თუ არ გინდა რომ თეკლა საჩვენო მე მაჩვენე. არა სოფი, საღამოს ყველა ერთად ნახავთ. ელენე მომისმინე, სოფის რამე სხვა კაბაა ჩვენი მაინც ვერ მიხვდება. ეს მის. ხა?
ესმის. მე რა მაინც ვერ მიხვდება. რა? რა? ელენა, ჩვენ რო პატა შეგარჩევინეთ, ის იყიდა, ხო? არა, თეკლა, მე სხვა შევარჩიე. რატო და ვიფიქრე შავი ფერი მაინც არაეფექტური იქნება, მეთქი თან სულ გამჭვირვალე რომ იყო. ხო, არა. კი, სადღაც მართალი ხარ. მომისმინე და მოგვიყევი მაინც როგორ. ხო, ვაიმე, ისეთი ლამაზია, რო ჩაიცმე, მაშინ სულ ერთი ხდება ვის მიყვები. რა რომანტიულია. აბა, ვაიმე თეკლა, უკვე ვხედავ ჩემ და ილიას ქორწილს. ჩემი ულამაზესი კაბა მაცვია, წინ დიდი სუფრაა გაშლილი, მარჯვენა მხარეს არის სპილოს ძვლისფერი დიდი ბაფთები, წინ ხალხი მოდის და მილოცავს, გილოცა. მე ჩემი ლამაზი კაბა მაცვია, მარცხენა მხარეს პორტია ელენე ფრთხილად არ დაეჯახა. სამსართულიანი ტორტი. გეხვეწები, შენი ბეჭედი გვაჩვენე რა. ლამაზია. აბა, ჩემი ლიას ძალიან კარგი გემოვნება აქვს გოგოებშიც და ბეჭდებშიც. ელენე, შეიძლება რომ გავისინჯო? ჩვენე. აუ რა ლამაზია. უი, სოფი, შენ თითები დაიბერე? სულ მაქსის კე გქონდა. კარგი ბეჭედია. გოგოებო, თქვენ გადაწყვიტეთ რა სიცვა? კი, მე გადავწყვიტე. მე ვიცა გრძელ წითელ კაბას, ზემოდან შავი კორსეტი მეცმება, ყელზე ბრილიანტის ყელსაბამი, ხელზე ძალიან მაგარი საათი, ოქროს ბეჭედი, თმებში მექნება მარგალიტები და სტილისტი ჩამოდის საფრანგეთიდან და მაგასთან ვიკეთებ ვიზაჟს. თეკლა, შენ? რა ვიცი, თუ ქალაქში დარჩება რამე? იქიდან მამა ჩემი რის ჩასმის უფლებასაც მომცემს, ჩავიცვა. შენ აირჩი უკვე ვარცხნილობა? კი, დაახლოებით ვიცი რაც მინდა, აი განახოთ. ან ეს. ან ეს. ეს არა ნამდვილად. ან ეს. ვაიმე, კიდევ რამდენი ფურცელი ყოფილა. ან ეს. ელენე, რა კარგია, როცა ზუსტად იცი რა გინდა. ძალიან გემრიელია სხვათაშორის. კი, გასამდენი ხანი არ მიჭამდა. მიდი, ძალიან კარგი. როგორია? ხო, მართლა ისა $1. $1. რა $1? კარაქიანი პური, 1 ცალი, $1. რა გაუცებული მიყურე, რა გჭირს, არ გაგიგია შენ. სახლებს, მანქანებს და კარაქიან პურებს დოლარში აყიდი, არა მოგივიდა. ხო, მივირთვი, გადამივირთვი მე. ძალიან კარგი, მაშინ ჩემი $499 გექნება ვალი. კარგი, მე მქონდეს, რა ვქნა, ლაშა, აი ესე რა ვქნა, უნდა გავყიდო, სხვანაირად ფული საიდან ვიშოყო, სანამ სახლს გავყიდი, რა ვქნა. არ ვიცი რა, აი არ ვიცი რა გავაკეთო. მომისმინე და ბანკი რო გაძარცვო. რაშა, მეტი რა გავძარცვო, ვითხარ ერთი ფული მაქვს წამოღებული და უკან აღარ ვაბრუნებ და მეტი რა გავძარცვო. ჭამე, მიდი, ჭამე. ჭამე, რას მიყურებ, ჭამე. პადა, ტელეფონი გირეკავს. ხო ვიცი, მევალე იქნება, გაანებე თავი, ჭამე, მიდი. უპასუხე, იქნება არ არის ეს მევალე. რაშა, მომისმინე ერთი წუთი, ახალ წესს არ გავხსენები ვარ, კაციშვილს და ეხლა დამირეკავს მე, ჰა? ჭამე მეთქი, რო გეუბნები, მიდი. ანუ დახედე მაინც ხო ნახავ ვინ დაეწერება იქ ვინ გირეკავს და ვინ არა. უი, ჩემი კლასელია მახო. ამას საიდან გავახსენდი რა? აბა, ერთ წუთი უპასუხებ. ხო, მახო. რა შვები, როდის უნდა ნახო? რა მითხარი? ვალი მაქვს შენი? მაშინ როდის უნდა გნახო, მახო? ამ დღეებში აუცილებლად პირველ რიგში 2-3 დღე მაქსიმუმ შენს ვალს პირველ რიგში შენ ვალს გავისტუმრებ და კი ვახო აი მახო როგორც კი ფული მექნება ეგრევე გნახავ მახავ თუ რა ვიცი აი მახო კარგი ნახვამდის გნახავ ან ამას როდის გამოვართვი ან რამდენი გამოვართვი ან საიდან გავახსენდი არ ვიცი გავგიჟდები ლაშა რა უკვე აღარ შემიძლია და მე მოვიფიქრე როგორ უნდა იშოვო შენ ფული როგორ და თმები გაიზარდე
თრები გაიზარდე და მე რომელიმე ცეკვის ანსამბლთან მიდიდე ეს ნაწნავები ჩააბარე. ვაიმე, ეკა, ელენე, ილია, რამაცინებს, ელენესთვის არ გითხოვს ის ამბავი კიდე? რანაირად ვეტყოდი ბადა, გამაგებინე, აი რანაირად ვეტყოდი, მითხარი. და შემოვიდა ილია და ხელის თხოვა ელენეს. ელენე კიდე დათანხმდა და ეს ეკაც ბიჭო მირეკავს და ხარას მეუბნება, ხარას თხოვს, მეუბნება რომ თუ ისე არ გააკეთებ ყველაფერს, რასაც მე გეუბნებიო, ვეტყვი ელენეს ყველაფერს. უყურე რა, უყურე, ეგ მაიმუნი გოგო. არ არის ის რომ მივიდეს პული ესასხოს და აღარ დაუბრუნოს მე რა. მოდი არ გვინდა ამ თემაზე ლაპარაკი. არ გვინდა. ისე სხვათა შორის ლაშა მე შემიძლია რომ ელენეს უთხრა ყველაფერი, მაგრამ ფულის ანასვლოდ რა თქმა უნდა გავჩუმდები. ბატა, პირობა დადე რომ სიცოცხლის ბოლომდე შეინახავ ამ საიდუმლოს. იქნება არ კვდები ლაშა. არა, ეგ არ ვიცი ბატა, მაგრამ თუ იტყვი, ნამდვილად რომ მოკვდები ეს ვიცი. გოგოებო, ისეთი ბედნიერი ვარ, ისეთი კარგი შეგრძნება, როცა საყვარელი ადამიანი გულს და ხელს გთხოვს. აბა, პირველად განვიცდი ასეთ რამეს. რა მაგარია. მოიცა, პირველად რატო ზურა? ზურა არა, ზურამ თვითონ ვერ მითხრა, ცოლად გამომყევიო დედამისად ქმევინა. ამხელა თავს ახლა უგარს ხო ვერ ვეტყოდი არა. მოდი ელენე, საღამო სადმე წავიდე და ავღნიშნოთ შენი ბედნიერება. მე ვერ წამოვალ, მამა ჩემის ამბავი ხო იცით ერთ ამბავს ატეხავს და ვერ წამოვალ. თეკლა, მაშინ როგორც გავაკეთეთ ისე ვქნათ, ვიდეო ზარით დაგირეკოს და გვიყუროს. მაშინ კაი. ელენე და შენ ნიკ არ განიცდი შენი გათხოვების ამბავს? მე სოფი მაგაზე ცოტათი ნერვიულობ. გამარჯობა გოგოებო. ნახეთ მომესწროდე და. ნიკა, გიხარია დედიკო რომ გითხოვდება? კი, როგორ არა. ბედნიერია. შვილებს გააჩენს. მე დაანძმა მეყოლება. მე ჩემთვის დრო აღარ დარჩება და მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ნიკა დედიკო ნუ ნერვიულობ, ჩემთვის ყოველთვის მექნება დრო. გოგოებო, ნიკა ისეთი კარგი ბავშვია, ისე მეხმარება საქორწინო სამზადისში, ხოდე? დედა. იცოდე, აღარასდროს არ დამაყენო კაბების მაღაზიაში. ვიღაც ქალების წინ და არ მომაზომო საქორწინო კაბა. სხვა არავინ არ იყო და. ნიკა, რაკენი დაიკელი? კი, 2 კილო. ვა, მართლა როგორ? ხელი დასაცმელი მაცვია. რა კარგი იდეა. მე კიდე შენი ქორწილისთვის დიეტის დაცვას ვაპირებ. ნიკა დედიკო, შენ ისეთი კარგი ბავშვი ხარ, შეგიძლია მთელი 2 საათი ითამაშო. მიდი. მართლა? რა მაგარი. Yes! ვაიმე, გოგოებო, რა დრო გასულა, კოსმეტოლოგთან ვარ ჩაწერილი გავიკეთე. მიდი, ელენე, აბა შემიცი. დროებით. თეკლა, წარმოგიდგენია, ელენე უკვე მეორედ თხოვდება. შენ კიდე ჯერ არც ერთხელ არ გათხოვილ ხარ. შენ რა გიხარია, შენც ეგრე ხარ. აი ხო. თუ დამპალი ეგ. კარგით მოგბძანდით. მოკლედ ესეც ჩვენი აივანი და ესეც ბინა და ყველაფერი ნახეთ, მე მგონი ხო? ოი, სხვათა შორის მართლა აივანთან დაკავშირებით ერთი რაღაც დამოვიწყდა. თუ კარგი მხედველობა გაქვთ თქვენ, ხო? მოპირდაპირ კორპუსში ცხოვრობს ერთი ახალგაზრდა ქალი, ხო ხდები? და ყოველ დილით ხალათით გამოდის ხოლმე და სარეცხს ფენს, ხო ხდები? ხო და აი დაინახავთ თითქმის ყველაფერი ჩანს, თითქმის. თქვენ უკაცრავ დილით. უკაცრავთ, დიახ. ამ კედლის მონგრევა შეიძლება რა? შენ ფული მომეც უგინას უ დაანგრიე ეს ახლა. ფული მომეც იყიდე და
კიდევ ერთხელ შევედა. კი ბატონო, ნახეთ. მოკლედ რა სიტყვით ყიდულობთ, მოგწონთ? გაჩნია ფასი საბოლოოა 60,000. არა, რა თქმა უნდა, შემიძლია მოუმატო. ცოტა სხვა დავაგლებთ. ეხლა იცი რა არის, მე რო ამას რამე თანხა დავაკლო, ხო, მე დამაკდება ან ფეხი, ან ცხვირი, ან ყური, ან თვალი, ან რა ვიცი, გააჩინა ვის არ დაუბრუნებ ვალს. მაგრამ სხვათა შორის ისე ბინაში ძირითად რაღაცებს ტოვებ. აი ყურადღებით იყავით ხა უყურე, ესე იგი, ჭუჭრუტანა. ჭუჭრუტანა რჩება. ხო. სააბაზანოში, სასაპნე რჩება, სასაპნე. რჩება. ყველაზე მთავარი რაც არის, აგერ თუ ნამდვილი მყიდველი ხართ, აივანზე სარესხის თოკებს გიტოვებ ჩემო. ინტერნეტი არ არის, არა შემოყვანილი. ინტერნეტი შემოყვანილია რა არის, ისეთი სწრაფი და მე სოფლის Wi-Fi-ის პაროლი ვიცი და იმას პარავ ხოლმე ხო ხტები და ძალიან სწრაფი და ხარისხიანი ინტერნეტი გექნება, თქვენს გეტყვით, მე პაროლი ჩაიწერეთ და გექნებათ. მოკლედ რას ყიდულობ თუ არა? არა, ძალიან ძვირია. ხო, რა ვიცი, კარგი ხარ, არ ყიდულობ, ნუ ყიდულობ, მაგრამ ეს წუთი მომისმინე რა ისა რა ქვია. ფული მაინც მას ესხეთ რა. ხო, რა იყო, რას მიყურებ ხა? იმას ვერ მეტყვი, ფული არ მაქვს, ბინას როგორ ყიდულობ? კარგით, კარგად ვზანდებოდეთ. კარგად ვზანდებოდეთ. ხო, მართლა. განცხადება შეწერა სასუსნავი მოიტანეთ ვინც მოხალთ უყველამა, ხო და აი შოკოლადი წამოგიღეთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ой, რა კარგია, ნეტა ყველა ბოლომდე კითხულობდე თქვენსავით განცხადებას, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სხვათა შორის მე ამ ბინაში უფრო ძვირსაც მაძლევენ, 100,000 მაძლევენ, მაგრამ მე არ ვყიდი, აბა არღის მაგდენი ეს ბინა და აბა რანაირად. და ესე დადიან მაწუხებენ ყოველ დღე 100,000 გაძლევ, 100,000 გაძლევ, მე ვეუბნები არ მინდა და კარგით, არ მინდა და აი ესე და აჰა, კიდე ერთი, აჰა, რა გინდა ადამიანი ვერ გავიგე. რა გინდა კაცო, რამდენჯერ უნდა გითხრა რომ არ ვყიდი ამ ბინას 100,000-ად, არღის მაგდენ. ვინარია ასე? არღის მაგდენი და ვიღაცა აფერისტი და ის ხო არ ვარ არღის და რატომ 60,000 გინდა წაიღე? გამარჯობა. ნახვამდის და ნახვამდის. ნახვამდის. ვა, რა ხალხი ხარ თქვენ კაცო? პატა, შენ ხო არ გააფრინე? არ გაფრენთ არა, მაგრამ მე მგონი რაღაცა ვსივდები ისი. თეკლა იცი რა არის? ელენე 1-2 საათი მაინც არ მოვა კოსმეტოლოგისგან. მართალია. ესე იგი ვნახოთ? ვნახოთ. მოიცა სოფი, ელენეს ნივთებში ხო არ დავიწყებთ ქექვას. უჩემოთ არ ნახო რა. არა, ერთად ვნახოთ. არ ნახო უჩემოთ. აი, ხო. მოიცა მოგიდე. თხილად აღო, თხილად. კაცო, როგორ თხილად? აი, მე რა მხილო. მოდი. აი, აქ დავთვალ. კარგი, 1-2 3. 1-2 3. რა ლამაზია! მოიცა ქაღალდი ყოფილა. მოდი ახლიდან. 1-2 3. რა ლამაზია! სოფი ხელი არ ახლო, რამე რომ მოვიდეს ელენე მოგკლავს. ან ისე რა უნდა მოვიდეს? ხო, რა ვიცი რა უნდა მოვიდეს. სოფი ძალიან ეტყობა. გახეული არა და ლაქა კი. გაგიშდება ელენე. იცი რა, მე მაქვს იდეა. რა? მოდი დავაშოროთ ელენე და ილია, ეს კაბაც აღარ დასჭირდება და შესაბამისად ჩვენც აღარ გაგვიბრაზდება. სოფი. აბა რა ვქნათ მოგყვავს ელენე. რა ვქნათ, თეკლა. არ ვიცი. ნიკა, მოდი აქ, როგორ არ გწყვეტია, როგორ გაუფუჭე დედიკოს კაბა? რა? ვითომ არ იცის ახლა რა ეშმაკი ბავშვია. აბა. ეს რა გიქნიეთ, როგორ გახიეთ? აი მე რა ვიცი ნიკა ესე ავიღებ და აი ესე გაიხა ზუსტად. მადლობა გოგოებო, დღესაღამოს კარგი საირის ყურება მომიწევს. სოფი, შანტაჟის სუნი მცემს. ეტყობა ელენეს დარჩა. არა, თეკლა გამორთულია. კარგით ხარ ხოლმე, ალი, 10 წუთი და ნიკა. წუთი დაგტოვეთ მაგ. ბადაჭი, ესა ერთი სათხოვარი მაქვს შენთან. დიახ, გისმენ. ელენე მთხოვა, რომ ილიას იქნებ პიჯაკი და შარვალი უყიდო.
ხო და ეხლა მივდიოდი მაღაზიაში ამის გამოსატანად, მაგრამ დამირეკა ეკამ ილიაშვილმა. ხო და მითხრა შევხვდეთო და აუცილებლად უნდა წავიდე და შევხვდე და ერთხელ და სამუდამოდ უნდა უბრალოდ დამანებოს თავი კაცო. აღარ შემიძლია პატარა, ხარას მეუბნება, კაცი ვარ მეც ეხლა. მარტა ის ხო არა, ხან იმას მატყობს, ხან ამას მაკეთებინებს, ხან იმას მაკეთებინებს. აღარ შემიძლია უბრალოდ. ლაშა, სათხოვარი რა გაქვს ის მითხარია, ბა. უი ხო, პატა, აი ეს ფული. აი ეს არის მაღაზიის მისამართი. ფული ლაშა. ვაიმე ფული. მომისმინე, მიხვალ ამ მისამართზე მაღაზიაში და ეტყვი რომ ლაშა ტორონჯაძის სახელზე არის შარვარი და პიჯაკი და გამოიტან იმას. ოღონდ მომისმინე. ხო გისმენ ლაშა ხო. ფული გადაუხადე იმ ხალხს, გაიგე? აუცი კი ლაშა ხო. მე მეჩქარება ეხლა წავედი. კი ლაშა ფული. ისა ლაშა ერთი წუთი რა ის გრის ფული დამიტოვე რა. ის ფული? ლაშა იგზაში ღვეზელი ხომ დავჭამო. ღვეზელი ხო, ქვევით საცხობი ვარ, ქართლელების საცხობი იცი რა ღვეზელს ყიდიან ეგენი ხო. და ლაშა ის ვალი მაგ მაგად გვერდზე მაღაზიაში და იქ. პატა. კარგი, ხო არ მინდა მაშინ ღვეზელი არ მინდა, ვალის ფული დამიტოვე მაშინ. ო, არ გაჭრა, ნუ გაჭრა, წადი თუ მიდიხარ ეხლა. კარგი, წავედი და ფრთხილად გამოიტანე ის შარვარი და პიჯაკი იცო. ფრთხილად გამოიტანე, ქორწილში უნდა ჩაიცოს. აუცილებლად. ვაიმე ფული. ვაიმე რამდენი ხანია ჯიბეში ფული არ მდებია. ვაიმე როგორ მეამა ვაიმე როგორ მეა. მეამა. იჯაკის ფული მეამა. კოსტუმის ფულიც ეს ვიღა. ალო. გისმენთ ქალბატონო გისმენთ. ალო. ქალბატონო, ერთი წუთი მომისმინე ეხლა, რამდენი მაქვს თქვენი ვალი რომ შემახსენოთ ბოდის გიხდით რა, ხო? მე რა არის, რა მოგივიდა ადამიანო, ხალხი მირეკავს აქ, რა ქვია, ვალი მაქვს იმათის და 2000-იანი და 2200 ლარიანი მევალეები არ მიყვინიან ეგრე და ამ 700 ლარზე რა ამბავია მიტეხი რა არის ვერ გავა. ჰა? სიცხვილეა ქალბატონო. სიცხვილე ამხელა ხალი ხარ, რა არის ვერ გავიგე მართლა. ხო არ არის რაღაც საბოდიშო რა არის, კარგი ხო არა უშო. კარგი ნახვამდის ქალბატონო, კარგი ხო რა არის რა. სუდაკარგა ნამუსი ახალ. და ამ ლაქას რამე ამოიყვანს? კი ნიკა მაკრატელი. არა, ახალი უნდა ვუყიდოთ. ხო, და ამას რა უნდა? ამაზე რა უნდა უთხრათ? ამაზე ვუთხრათ რომ პატა შემოვიდა და იმან შეჭამა. ვითომ ნამცხვარი ეგონა, ხო? არა, ისე. ნიკა მომისმინე შეხო ზუსტად იცი რომ მაღაზიაში იყიდა ერენე მესკაბა. კი. ხო და წავიდეთ, მე ბარათზე მაქვს კაფეტერიის ფული და ზუსტად ესეთი ვუყიდოთ. წამოდი. თქვენ მისამართს გეტყვი და თქვენ წადით. არა ნიკა, შენც უნდა წამოხვი და ზომას ისე ვერ ავარჩევთ, შენ უნდა ჩაიცვა. Fulebo, itina fulebo. გთხოვთ. Fulebo, itina fulebo. მადლობთ რომ დრო გამნახეთ ჩემთან საცეკვაოდ. კარგი. მოდი ახლა შევამოწმოთ როგორ დავიმახსოვრეთ. ეგ არის. ესე იგი 10 ლარიანზე აკაკი, 20-იანზე ილია, 50-იანზე შოთა. თამარი რა შოთა, ბიტო, თამარი, ვითო დაიმახსოვრე, რა გქი, რა უნდა დამახსოვრე. რა უნდა არის, თუ უნდა დაიმახსოვრე 50-იან შოთა კი რა არის.
გამარჯობა პატა. ჩემი ვალის გამოსართმევად მოვედი. ახლავე უნდა მომწე. გამარჯობა ქალბატონო მეზობელო. გამარჯობა. პატა. ვალი უნდა მომწე მეთქი, მომეცი და წავალ. არ მაქვს ფული. არ გაქვს ფული, არა? არ მაქვს ფული. მე ვიცი რომ გაქვს ფული. ეთი, უკაცრავად, ქალბატონო მეზობელო, შემახსენეთ თქვენთან 2 შვილს ვიფიცები ხოლმე თუ 4 შვილს. ოს? 2 შვილს ფიცავარ თუ მქონდეს ფული. აი, როგორ არ გწხვენია პატა, როგორ არ გწხვენია. ტყუილზე შვილებს როგორ იფიცებ? აბა ის ვისია? ტყუილზე რა მართლა კი არ ყავს შვილები კაცო. არ არის ეს ჩემი ფული, არ არის. ეს არ არის ჩემი ფული, ხა არ არის ეს ჩემი ფული. არა, ვისია მეთქი, აბა ვისია? ვისია და ბაბუო ჩემი ხო იცი კოტე. როგორ არის? კოტე ბაბუო ჩემი. საწყალი, არ ვიცი სად გადაეკიდა, სად ნახა ეს თავის ჯარის მაკაცები თუ ვიღაცეები. ხო და აყვა იმათ დადიან კაზინოში თურმე თამაშობენ აგებენ ამ ფულს და აი ესე რომ არ წააგოს და ესე რამე შარში ვერ გაიხოს უმალავ და უნახავ ამ ფულს ესე ჩემი არ არის. ხომ იცი რომ შენი უკვე აღარაფერი აღარ მჯერა. მომეცი ეს ფული და არ არის ეს ფული ჩემი არ არის დამიჯერეთ რასაც გეუბნები და ვერ მოგცემ. არ არის ეს ფული ჩემი და რანაირად მოგცე ახლა. ვაიმე, ვიცი რომ შენია მომეცი და წავა. არ გაიხეს, არ არის ჩემი ეს კოსტუმი უნდა ვიყიდო ამ ფულით კაცო გაანებე თავი ერთი წუთი არ არის ჩემი ხო გითხარი. კოსტუმი უნდა ვიყიდო. რა? ხო, კოსტუმი უნდა ვიყიდო, ხო. არ გწხვენია? ჩემი ოპერაციის ფულით გინდა შარვალ კოსტუმი იყიდო, არა? არა, ჩემი, გაიხება, არ არის ჩემი ეს. არ არის ეს ფული, ვაიმე არ გაიხეს. კარგი არ გაიხეს, ოღონდ არ გაიხეს. არ გაიხეს, ხო, კარგი. ის ქალბატონო მეზობელო ერთი წუთი მომისმინე ახლა. თქვენ ძალიან კარგად იცით რომ მე ნამუსი მაქვს ხელი აღებული ხო და თავზეც თუ ამახებინებ ხეს მომეცი ჩემი ფული ახლა. ლაპი ხარ, როცა ბრაზობ. დიდი მადლობა ვალი რომ დამიბრუნე. მე მგონი ყველა. ყალბია ეგ. რა? ყალბია. თუ გინდა წაიღე, მაგრამ ყალბია და რა გინდა? ეს ფული ყალბია, ხო? ყალბია და წაიღე. ლაპი, მაშინ? არა! ხოცები აღუდი გადახიო. თქო არ დამანახო, დახეულები ეგენი არ დამანახო ხო და თუ გინდა წაიღე და წადიო. გეხოცები არ დახიო. კარგად. ხო და მე ჩამოვა და მოვილაპარაკოთ. კარგი დავილაპარაკოთ რა. გეხოცები. არც რომ არ გაგიღებ, ეს თუ იცი. არა, ვთქვი, როდემდე არ გამოგდი. კარგით ხო, კარგი და. ფულები. ეთი 5 ლარიანი დამჭა. შენ არის ნერვიულო, შენ თავს არავის არ დავაჩაგუნებ და არავის არ გავატან. არის ნერვიულო შენ. ვაიმე კოსტუმი. ვაიმე ილიას კოსტუმი რა უკნა ხო ვაიმე. ვაიმე ილიას კოსტუმი, ვაიმე მომკლავს ლაშასის მაინც იყოს ჯანდაბას ხო, მაგრამ ილიას კოსტუმი რა გავაკეთო ვაიმე. 5 ლარი არისო ერთი 0 მაინც გეხატო შენ კიდე რა ჭირს ვერ გავიგე რა. აუ რა გავაკეთო. კოტე ბაბუ. კოტე ბაბუს ხო ქონდა სადღაც თავისთვის შავი დრისთვის გადანახული რაღაცა შავრო კოსტუმი. მოურეკო ერთი კოტე ბაბუს. ეს გამოგვადგება მაინც. კოტე ბაბუს უნდა დაურეკო მაგას ეკნება. სად არის ერთი, სად არის გამახსენებული. ნუ წუწუნებ მეთქი. რას ნუ წუწუნებ? თქვენც მე მომაზომეთ კაბა. 12 წლის ბიჭს ეს დღეში ორჯერ ჩამაცვეს მორჩი ნიკა წუწუნს და შეიტანა ეს თორე თუ მოვიდა ელენე და შემოგვისწორ საერთოდ მოგკლავს. სადაც მოკლავს 3 ზომით დიდი კაბა უყიდეთ და რო შეხედავს მიხვდება. აბა რა გვექნა არ იყო ის ზომა და საერთოდ ეს კაბაც რომ არ მოგვეტანა უარესად გაბრაზდებოდა. ზოგჯერ როგორ მარტივ რაღაცებს ვერ ხვდები ხოლმე რა თქო. ხოჩო. ჰაი, ჩვენც მოვედით. უი, ლაშა, შენც იყავი კოსმეტოლოგთან? არა, ელენე შეხვდი ლიფტში. და სხვათა შორის თეკლა, ჩემს კანს ჯერ კოსმეტოლოგის ჩარევა არ ჭირდება. ძალიან კარგი რომ ყველა აქ ხართ. მე ახლა ჩავისმებ ჩემ ულამაზეს კაბას და გაჩვენებთ ლაშა იცი როგორ მიხდება. აუ, მაჩვენე რა ელენე. ვაიმე, ამ წამს დამირეკა მამაჩემა სასტრაფოდ წამოდი სახლში რა ცუდია, უნდა წავიდე. თეკლა რატო იტყუები, არ დაურეგავს? ცხოვრებაში პირველად მომინდა მამაჩემის დარეკვა და მაინც და მაინც ახლა არ მირეკავს. არ ჩაიცვა, ისე გვაჩვენე ყუთით. ელენე, როგორ გახდი? ეხლა შედი.
თეკლა რა ხდება? არაფერი. ნიკა რა ხდება? არაფერი. ეს კაბა დიდი გააკ? არ დაუჯერო ელენე, ეტყობა თავისთვის უნდა და დაიბო. რა არ დავიჯერო, თეკლა მართლა დიდია, ხო? მე მგონი აი ნახე ერთი ზომით დიდია. 3-ით. 3-ით? მოიცა თეკლა მაღაზიაში რა შევედი და ვიყიდ და გავიზომე ყველაფერი კარგად მქონდა. ელენე, ეტყობა მაღაზიაში შეშუპებული იყავი. კარგი რა თეკლა რა, კარგი რა, შენი ხუმრობის დროა ეხლა. ვინმე გამაგებინეთ რა ჭირს აი ამ კაბას. აუ, დედა, გახსოვს მე რომ მომაზომე მაღაზიაში. ეტყობა, აი მე ხო სუქანი ვარ და ეტყობა მე გავწელე. არა ნიკა, რა გაწელე. იცი რა ელენე, შეიძლება დებაში გაიწელა. რაში? აი ხმარებაში ხო იწელება ხოლმე, ხო და ეს დებაში. ვაი მე ხალხო, დავიღუპე. კარგი ელენე, ესე ძალიან ნუგანიცდი, გიხდება. პატარას გაჩენს. კარგი რა თეკლა რა სიტყვის ხალხი, რა სიტყვის? ხალხი არ ვიცი რა სიტყვის ელენე. ხალხი არ ვიცი, მაგრამ მამაო იტყვის, ქორწინდებიან მონახვთისა ილია და ჩანჩურა ელენეო. არ ჩავიცმევ ამ კაბას. ელენე, იცი რა, მე ვნახე ამინდის პროგნოზი და შენი ქორწილის დღეს ცუდი ამინდია, რომ შეგიძლია შეგნა სვიტრი ჩაიცვა, თან არ შეგწივდება, თანაც შეავსებ. კარგი რა სოფი რა სვიტრი, ხუმრობის დროა. რა სვიტრი, მართლა რა სვიტრი, ელენე, რა სვიტრი, ილია ჩაისვი მაკაბაში, რა? ელენე, ამიერიდან თქვენ სულ ერთად უნდა იყოთ. კარგი რა მართლა, ლაშა. რა ვქნა? ამათ ნუ უჯერებ ელენე შენ. ნუ უჯერებ ამათ ესენი გაშაყირებენ. მე დამიჯერე. აბა ტანი დაიბერე სილიკონით. შეავსებ და სილიკონი ახლა ხო მოდაშია. კარგით რა ხალხო, კარგით რა, არავის არ გადარდებთ ჩემი გასაჭირი. დედა, როგორ არ მადარდებს? აი მე მადარდებს. მოდი შენ ეს თაფლი შეჭამე და ორ კვირაში ისე მოგაპატყუნებ ზუსტად გიქნება იქ. ილია არ უნდა ნახო შენ ქორწილამ და საქორწილო კაბამ. არა? არ შეიძლება. ილია შემოდი. შემოვიდე? ნახვა კი არა ეს კაბა არ ვარგა. იცი რას ვიზავ? ნახე ილია რას ვქავა? წავალ ხვალ მაღაზიაში და ახალ კაბას ვიყიდი. ხო, თან ჩავიცვამ და ისე მოვალ, რომ ისე უხარისხო არ შემომაჩეჩო. მართლა უხარისხო იყო, ისე იხეოდა. ელენე, შენ არი ნერვიულო კაბაზე, მე ილიას ისეთი მაგარი პიჯაკი და შარვალი ვუყიდე. რას ლაპარაკო? ბავშო, დიდი მადლობა. რა მადლობა? რატო წუხდებოდი რა? რა მადლობა ილია, რის მადლობა? ეს იქნება ჩემი საქორწინო საჩუქარი, ძალიან მაგარი შარვალი და პიჯაკია. აი, პიჯაკს და შარვალს არ ველოდი ნამდვილად რა. მე უფრო მეგონა რომ აი შარვალ კოსტუმს მიყიდდი რა. პატასთან არ შეიცვდა გამოდი. აი ნახავთ რა. აი ეხლა შემოვა ილია და აი ნახავთ რა მაგარი შარვალი და პიჯაკი მოყიდე. აი ნახავთ რა. ლაშა, ძვირი ღირდა? ნუ ეხლა ეგ რა სალაპარაკო ელენე. მაგრამ ნუ ეხლა სტატისტიკისთვის თუ გჭირდება კი. ძალიან მაგარი პიჯაკი და შარვალი გიყიდე. ძალიან რა ელენე, აი გაგიჟდები ისეთი რა. შემოიყვანს ეხლა ალბათ პატა. აბა, ილია გამოიპრანჭა, თქვენ მზად ხართ? კი, მიდი შემოიყვანე, მიდი. დადექით ჯერ. დადექით ჯერ. მოდი აქ, მოდი. დავდექით. დადექით აბა, თვალები დახუჭეთ, სულ ყველა მიცოდე. დახუჭე თვალები. დახუჭე თვალები. დახუჭე ლაშაშიც დახუჭე. თეკლა, თვალები დახუჭეთ სულ ყველამ. შემოდი ილია. რა ვქნა
პაატა გავახილებ. არა. ახლა პაატა. არა, არც ახლა და საერთოდ თუ არ გაახეთ თვალებს, კარგი იქნება ძალიან საერთოდ. იცი რა, ვერ იტყვე, გოგო ჯობია თუ ბიჭი. ნამდვილად ვერ იტყვე. თეკლა არ გინდა რომ შენ იყო მეჯვარე, მე მწხვენია. რა არის ეს, რა არის ეს იყიდე? ეს კი არ ვიყიდე, ლაშა, ჩემი სიცოცხლე ვიყიდე რამოდენიმე დღით. მომისმინე, ბიჭო, ამდენი ფული მოგეცი პაატა და პაატა. ბატონო. ამდენი ფული მოგეცი მეთქი და რასაკეთებ, რა არის? რა გინდა, ლაშა, რა გინდა, შენ გონია ეს ნაკლები ღირდა? თავის დროზე ბაბუა ჩემო კოტემ 260 მანეთი გადაიხადა აი ამ ტანსაცმელში. აბა 260 ილია, რას ცოტა კი არ არის, აბა. რას ლაპარაკი? არ მოგწონთ? არა, ილია, კარგია. მე მომწონს კი. პრინციპში შენც კარგად გამოიყურები. ერთი წუთით. ასე ტყუილით გინდა დაიწყოთ ურთიერთობა? აბა გადი და თავიდან დაიწყეთ ახლა, ჰე? მიდი. რას გავხარ, ილია, რა არის? აგირა რაღაც ვიეკ სადიპოვე საერთოდ რა არის? არა, ზუსტად რაც ვიცი რა, რომ ქორწილში ფოტო და ვიდეო გადაღება არ უნდა იყოს. რა არის რა სახე ჩამოგტერი ცოტა იუმორით შეხედე რა მოგივიდა ვერ გავიგენა. რა შევხედო იუმორით რას? ჩემი და მიყვება სტალინს. ისე მაგაში მართალი ხა ეს. ამხანა გოილია. მაპატეთ ეს ქორწილს ჩვენს მაზრაში გადაიხდით ალბათ ხო? თეკლა, გადაწყვეტე რას ჩაიცმე ქორწილში? კი, მამა ჩემის ძველ სპორტულებს. წავალ მე გამოვიცვლი. ამოვალ ამ კაბიდან. დაგეხმარებით ელენე. მეც დაგეხმარებით. მეც გავალაშა, იმიტომ რომ ის მევალემ უნდა დამირიყოს და კი არა ვიხებ, ხო გავალ. გადი ერთი ვაჟბატონი უნდა გამოვალ მეც. მე უნდა დამირიყო. მიდი მე გადი, შენ არ შუაში ვარ კი არა, მე რა შუაში ვარ კი არა, შენ რა შუაში ვარ საერთოდ. ალო, დიახ. შენ ახარ საყვარელო? დიახ. არა, ეხლა ვერ დაგელაპარაკები, ლექციაზე ვარ, ლექციაზე. გადმოგირეკავ. აი მეც. ილია. დიახ. დაგტოვეს ხო მარტო? აი. შეკრული ხوار ჯობია. არა. ვისალაპარაკებოდი? არავის, სხვაგან მოხდნენ. რა არის ილია, რას გავხარ? შენ ხო რას ამბობ? კი, სწორად იქცევი, ნუნუ, რომ ვიყვები მე რაც რუსეთში. აბა რა ბაქრე და მჩენია. მთელი ცხოვრება ემზარ შევალია და მე გამოვიგე. აქ არაფერი. კი, წავალ. მოცა ხო ყველაფერი ჩავდა, კი. ამ სერვიზი. მე ჩემს ნაჩუქარის ჩავდე, დანარჩენგალი ყველაფერი ჩავდე. რა მრჩება. ხო, ფოტოები. მომენატრებიან ჩემი ინდირა და ბავშვი. აი, წავიღებ ალბომს. აი მე ეს რა ფოტოებია აქ. მოცა ეს რა ფოტოებია. ეს ახალ მახსოვს. აი. უი, მე დაემზარი. ახტალაში რომ ვიყავით დასასვენებლად. და როგორ მახსოვს ეს დღე? ისე დათვრა რომ ყვავილების თაიგულის ნაცვლად დიდი წიწმატის თაიგული მაჩუქა. ეს სად არის გადაღებული? უი, ეს სახლში ფეხი რომ მქონდა ნაღწოვი, საჭმელს მიკეთებს ემზარი. აი. ეს ჩვენი ქორწილის ფოტო, დედა. აი მე რა სიმპათიური ხარ ემზო.
ემზარ მე ვარ, ეზოში ხარ? არ მოდი ხარ სახლში? ემზარ ამოდი სახლში და შეგიწევ კარტოფლის ისე შე რო გიყვარს. ხო, ხახვით. ხო, და თან თუ გინდა ცოტაც დავლიოთ ჩვენ რო ვიცით. ნუ მორბი ხარ, რა შეიძლება შენთვის სირბილი? ხო, იცი რომ თიაქ არის გადა. მეც მიყვარხარ ემზო.